საღამომშვიდობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური თოქ-შოუ თემა. მე ნანა რობაქიძე ვარ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები უკვე სტუდიაში არიან, მათ ცოტა მოგვიანებით წარმოგიდგენთ და თუ რატომ ნამდვილად ახლავე აგიხსნით. თქვენ მოგეხსენებათ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ მდინარე ვერეს ხეობაში თბილისში 2015 წლის 13 ივნისს სტიქიამ ათეულობით ადამიანი შეიწირა. მათგან 2 ადამიანი ჯერჯერობით კვლავ არ არის ნაპოვნი, მათი არ ვიცი როგორ თქვა, ვერც ხედრებს ვიტყვი, დაკარგულებად ითვლებიან ისინი. რამდენიმე ადამიანი, ათეულობით ადამიანი იმსხვერპლა სტიქიამ. გახსოვთ ალბათ ის პერიოდი, როდესაც სრულიად საქართველო გაერთიანდა ამ ტრაგედიის საშუალად, მისაშველებლად. საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან ჩავიდნენ თბილისში. ჩვენ ეს პერიოდი ძალიან კარგად გვახსოვს. სრულიად საქართველო გლოვობდა მაშინ ამ დღეს და 15 ივნისი იქნა გამოცხადებული გლოვის დღედ. დღეს ნამდვილად არ შემეძლო, პატივი არ მიმეგო გარდაცვლილებისთვის და ჩვენ გავიხსენებთ სიუჟეტით, რომელიც 2018 წლის 13 ივნისს მოვამზადეთ. ეს არის არქივიდან ამოღებული სიუჟეტი, რომელზეც მუშაობდა ტელეჟურნალ 7 დღის გადამღები ჯგუფი და ასევე დღეს მოვახდინეთ საზოგადოების გამოკითხვა, როგორ ახსოვთ მათ 2015 წლის 13 ივნისი, როგორ იხსენებენ მაშინდელ გაერთიანებას, რამდენად დიდი იყო ხალხის ძალა და რამდენად გაერთიანდა მაშინ საქართველო. მე ვთხოვ ოპერატორს, რომ გვანახოს სიუჟეტი, რომელიც არქივიდან არის ამოღებული. შევაგროვეთ თანხა, გავგიჩნდა სპონტანურად იდეა, რომ მთელი ამ ჩვენი შრომისთვის სიმბოლური სახელი, ვთქვათ, მოგვეფიქრებინა და ეს სახელი შევარჩიეთ, რომ ყოფილიყო გამარჯვება ერთსულოვნებაშია ევრო ინიციატორებისაგან. გამარჯვების ერთსულოვნების იდეით ისინი 13 მაისის ტრაგედიამ გააერთიანა. ეს ახალგაზრდები ვერეს ხეობის ტრაგედიით გაერთიანებული მთელი საქართველოს ერთი ნაწილია. ტრაგედიიდან 3 წლის შემდეგ ჩვენთან საუბარში აცოცხლებენ მოგონებებს, რომლებიც მათი თქმით განსხვავებულ ემოციებს იტევს. სევდა ტკივილი და ერთსულოვნებით გამოწვეული სიამაყე. ჩვენ იმ დროს ვერ დავჯდებოდით სახლში უმოქმედოთ, რადგანაც ჩვენი მიზნები ამას არ ითვალისწინებს, რადგანაც ვართ მოქალაქეები და ეს იყო ჩვენი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა. 13 ივნისი არ ყოფილა მხოლოდ თბილისის ტრაგედია, ეს იყო არა მარტო საქართველოს ტრაგედია, არამედ მთელი მსოფლიოს ტრაგედია. 13 ივნისის ტრაგედია ჩემ მოგონებაში, რა თქმა უნდა, მძიმეა, თუმცა ეს ის დღე, როდესაც საზოგადოების მე და შენ ხდება ჩვენ და მთელი საქართველო დგება ერთად. ანუ ეს ის პრობლემაა, რომელსაც კატასტროფებთან დგას, თუმცა თანადგომა და ერთმანეთის მხარდაჭერა იყო მთავარი იმ დღეს, როდესაც ადამიანებს ტკიოდათ, თუმცა ამ დროს ტკივილი გახდა ერთი. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერმა ჩაიარა საბოლოოდ საკმაოდ ტრაგიკულად და მძიმე ამის გახსენება, მე მახსენდება ის დრო, როდესაც ვიყავი გაცლებით პატარა, თუმცა გავიზარდე და იმის მერე ვისწავლე, რომ მე მაქვს უფლება ვიცხოვრო ისეთ სახელმწიფოში, სადაც ჩემი სიცოცხლე არ იქნება საფრთხის წინაშე, თუმცა მე მაქვს მოვალეობა იმისა, რომ ვიყო აქტიური მოქალაქე. ამ ტრაგედიის შემდგომში მომხდარი მოვლენებიდან ერთ-ერთი ნათელი წერტილი ერთ მუშტად გაერთიანებული საქართველო იყო და ჩვენც ამ კლუბის წევრები და სკოლის მოსწავლეები რაღაცნაირად ვფიქრობდით, რომ ჩვენც შეგვეძლო დაზარალებული ადამიანებისათვის დახმარება გაგვეწია. 3 დღის განმავლობაში ძალიან სიცხეში, ასე თქვა, გვიწევდა სიარული, მაგრამ ამ ყველაფერს ვაკეთებდით სიამოვნებით, იმიტომ რომ ვიცოდით, რომ ამ ჩვენი მცირედი მოქმედებით ბოლოს ვიღაც გახარებული დარჩებოდა და ასე თქვა, შეგვეძლო და გაცნობიერებული ქონდა ეს ყველაფერი, რომ ჩვენ შეგვეძლო ერთობლივი ძალები გაგვაერთიანებინა და ასე თქვა რაღაც შეგვეცვალა უკეთესობისაკენ. ვიყავი მე-5 კლასში თუ მე-6-ში, როდესაც ეს გავაკეთე ჩავერთი ამ შესანიშნავ საქმეში, ამ კეთილ საქმეში, შევაგროვეთ თანხა და რა თქმა უნდა დავეხმარეთ იმ ადამიანებს, რომელსაც ჭირდებოდა ჩვენი დახმარება ყველაზე მეტად იმამ. პირადად ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო ეს გრძნობა, რომ დავდიოდით და ვაგროვებდით აი ამ რაღაც თანხას, რაც სიამბილეში არაფერი არ იყო იმ ტრაგედიისთვის, რაც მოხდა და რაც მართლა სჭირდებოდათ რეალურად ადამიანებს. ივნისის ცხელი დღეების წყლით დაფარულმა ტრაგედიამ მაშინ სრულიად საქართველო გააერთიანა. მოზარდები იხსენებენ, რომ თანხის შეგროვების დროს მაღალი ტემპერატურის მიუხედავად ქველმოქმედების ირგვლივ გაერთიანებულები მიზნის მისაღწევად სტიმულს არ კარგავდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მზე იყო, ჩვენ მაინც სტიმულს გვაძლევდა, რომ ჩვენ მცირეოდენი ძალით ვეხმარებოდით სხვებს.
და ანუ საქართველოს არის დიდი ოჯახი და ჩვენთვისაც ოჯახის წევრები იყვნენ და ანუ ძალიან გვიხარებდა რომ ჩვენს ოჯახის წევრებს მცირეოდენით მაინც ვეხმარებოდით. ჩვენ სკოლიდან დავიწყეთ მცირეოდენი თანხის შეგროვება და შემდეგ გადავედით ქალაქში. 3 დღის განმავლობაში ვაგროვებდით, თუ მცირეოდენი შევაგროვეთ, მაგრამ ჩვენთვის ესეც მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ ძალიან ვცდილობდით რომ შეგროვებია ის თანხა, რაც შეგვეძლო შუადღით ვისვენებდით, დილას აღამოს გავდიოდით და რაც შეგვეძლო იმას ვაკეთებდით. იმ პერიოდში ძალიან სიცხე იყო, ამიტომ რაც შეგვეძლო იმ მაქსიმალურს ვაკეთებდით. ქველმოქმედების ირგვლივ გაერთიანებული ახალგაზრდების ერთსულოვნებას და შემართებას იხსენებენ 23 საჯარო სკოლის პედაგოგებიც. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და საამაყო და ასევე სინანულით გასახსენებელი დღეც და მათ ანთებულ თვალებს რომ უყურებდი, აი როგორც პედაგოგი, ნამდვილად ეს იყო პირადად ჩემთვის და მთელი ჩემი გუნდისთვის, სკოლისთვის გამარჯვება, რომ თითოეულმა მათგანმა საკუთარი თავის თვითრეალიზება შეძლო და უხაროდათ ის, რომ ამ პატარა ხელები და ამ ასაკში მე-5, მე-6 კლასელებმა, მე-7 და იყო მე-10, მე-11 კლასის მოსწავლეების ჩართული შეძლეს ამ მნიშვნელოვანი დიდი ტკივილისთვის და იმ ერთობისთვის საკუთარი გამოძახილი რაღაც ქმედითი ნაბიჯებით შეესრულებინათ. 13 ივნისი იყო მეტად გლობალური, მეტად ტკივილთან ასოცირებული, თუმცა ამასთანავე საკუთარი თვითრეალიზების და საკუთარი მოქალაქეობრივი თვითშეგნების და პასუხისმგებლობის რადიკალურად განსხვავებული კუთხით დანახვის საუკეთესო საშუალება. 13 ივნისის ღამემ 21 ადამიანი შეიწირა, 2 დღემდე დაკარგულად ითვლება. დაკარგულთა შორის სერგი კაპანაძია, რომელიც ქუთაისის 23 საჯარო სკოლის მოსწავლე იყო. შესაბამისად, ტრაგედიით გამოწვეულმა ემოციებმა მაშინ სკოლის ეს კედლები განსაკუთრებული სიმძაფრით მოიცვა. სერგი კაპანაძე სწავლობდა ქუთაისის 23 საჯარო სკოლაში გარკვეული დროის განმავლობაში და უდიდესი ტკივილი იყო სკოლისათვის, განსაკუთრებით იმიტომ, რომ რაღაცა მითიური სახე შეიძინა ამან, იმიტომ რომ დაიკარგა ახალგაზრდა კაცი, რომლის ფაქტობრივად ცხედარიც არავის უნახავს და სამარიც არავინ არ იცის. ეს კიდევ უფრო მეტად მტკივნეული იყო და როცა ჩვენი სკოლის ნორჩმა მოსწავლეებმა ახალგაზრდა თაობამ და ფაქტობრივად სამივე საფეხურის მოსწავლეებმა გადაწყვიტეს, რომ თავიანთი წვლილი შეეტანათ, ამას ყველაფერს დიდი აღთვალმანებით შეხვდა პედაგოგიური კოლექტივი. მათ გაიღეს მცირედი შესაწირი რასაკვირველია, ამით დაიწყო მოსწავლეებმა და მასწავლებლებმა თავიანთი წვლილი შეიტანეს და შემდეგ უკვე ორგანიზებულად ბავშვები გავიდნენ ქალაქის დანარჩენ ნაწილში, თემში რასაკვირველია პირველ რიგში და მთელი ქალაქი მოიცვეს. მართალია ის შეიძლება იყო მიზერული, მაგრამ ეს იყო სახელდახელოდ ყველაზე სწრაფად შეგროვებული თანხა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო იყო იმ დროისათვის. განსაკუთრებით ის ერთსულოვნება იყო საჭირო, რომელიც ასე აუცილებელია ერისმთლიანობისათვის. ქველმოქმედების ირგვლივ გაერთიანებული მოზარდები ამბობენ, რომ ამ ტრაგედიამ უფროს თაობაში მათ მიმართ დამოკიდებულება შეცვალა. ერთი მინდა გავიხსენო ის, რომ ყველაზე მეტად თუ რატომ მიხარია და რატომ მიყვარს, რომ ჩვენს მივიღეთ ამ ყველაფერში მონაწილეობა, არის ის, რომ ის სტერეოტიპი, რაც ჩემი თაობის მიმართ არსებობდა, რა იცით რა, ეს თაობა არ ვარგა, რაღაც არ კითხულობენ, არ აინტერესებთ ეს, არამედ აი რო გავდიოდით ქუჩაში, ყველა თაობის წარმომადგენელი იყო, მოხუცით, ახალგაზრდაც, ყველა გვეუბნებოდა, რომ აი ყოჩაღ ბავშვებო და თქვენ ნამდვილი ქართველები ხართ და ის ემოციები არასდროს არ დამავიწყდებოდა. ამათ ღირდა ნამდვილად, რომ აი რაღაც შემოვაბრუნეთ ეს საზოგადოება და ასევე ნდობის ფაქტორიც, რომ გვეშინოდა, რომ იქნებ ბავშვები ვართ და იქნებ არ დაგვიჯერო, რომ ჩვენ მართლა თბილისისთვის გვინდა ეს თანხა და 13 ივნისის ტრაგედიამ ტკივილთან ერთად ისიც დაამტკიცა, რომ ქართველები ვართ ერი, სადაც ჭირსა შიგან გამაგრება ყველაზე უკეთესად იციან. ეს გახლდათ არქივიდან ამოღებული სიუჟეტი, რომელიც 7 დღის გადამღებმა ჯგუფმა მოამზადა. დღეს გამოკითხვა მოახდინეს ოპერატორმა და ჟურნალისტმა ეკაშა ლამბერიძე და გოგა რობაქიძემ. მოდით ვნახოთ, რას ფიქრობს საზოგადოების ნაწილი, როგორ ახსოვთ მათ 13 ივნისის ტრაგედია. ეს არის ქვეყნის ტრაგედია, იმიტომ რომ ეს იყო ის ძალა, რომელსაც უნდა შექმნა მომავალი, თუმცა მახსოვს ის ადამიანები, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში ცდილობდნენ, რომ ქალაქი წერსიგში მოეყვანათ და ამ მხრივ რაღაც კარგიც არის ამ დღესთან
ამ ადამიანების დასახმარებლად? ზოგმა ბანკეტი გადადო, რათა დაზარალებულებს დახმარებოდნენ. შეეხება პირადად მე, ჩვენ თეატრალური დასის წევრი ვართ და ჩვენ სპექტაკლი ვითამაშეთ ზუსტად ამ დღისთვის, რომ დაზარალებულებს დავხმარებოდით. და ის თანხა, რომელიც შემოვიდა ბილეთებით, გადავურიცხეთ. და ეს იყო, რა ვიცი, ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვის. ტრაგედია არის, რა, სტიქია არის და რამდენად მომზადებული იყო შესაბამისი ორგანოები. ძნელია აქედან ქუთაისიდან ილაპარაკო თბილისში რა მოხდა. კინეულად დასამახსოვრებელი თარიღი იყო, მაგრამ იმ ადამიანების წყალობით, რომლებმაც ჩაუხრელად იშრომეს და თავისი საქმე ყველანაირად გადადეს, ეს თარიღი მაინც ესეთ დაგვამახსოვრეს, რომ დაგვანახეს თუ როგორი ქართველები ყავს ჩვენ. და ძალიან მეამაყენებოდნენ თითოეული ადამიანი, რომელიც ამ დღეს ჩაერთო ჩვენი ქვეყნის დაცვისთვის. თუ გახსოვთ ეს ტრაგედია, როგორ რა ჩვენა დაიქცა, დაიმხო, მთელი მსოფლიო დაინგრა იმ ადამიანისთვის, ვინაც შვილი დაკარგა. ის რო არ უნდა მომხდარიყო, იქ რა გვინდა ეკოლოგია, რა ბუნების დაცვა, სად არის ვინმე? ეხლაც ისე არ ხდება უკანონო მშენებლობები და დაინგრა. თქვენ ფიქრობთ, რომ შეიძლებოდა ტრაგედიის თავიდან აცილება? როგორ შეიძლებოდა იქ რაღაც გამოუშვეს, იქიდან წყალი, კალაპოტი არ ქონდა. თქვენი აზრით შეიძლებოდა ამ ტრაგედიის თავიდან აცილება? ალბათ შეიძლებოდა, რა. რამდენად ერთსულოვანი იყო ქართველი ერი ტრაგედიის შემდეგ დღეებში? ერთსულოვნება თუ რამეს შორის როგორ არ იყო, ეს უნდა კი იყო, მაგრამ უნივერსიტეტში ვიწავა მაინც. ახალგაზრდებს, რომლებიც მიდიოდნენ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან, რას ნიშნავდა? ეს ეხმარებოდა? გაერთიანა, მე მგონი ამ ტრაგედიამ მთელი საქართველოს ერთ აი სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებების და რელიგიური წარმომავლობის და აბსოლუტურად ყველა გაერთიანა. 13 ივნისი ვერ ეს ტრაგედია თუ გახსოვთ? როგორ არ მახსოვს? ძალიან ხილნეული იყო. 13 ივნისია ქალბატონო დღე, როდესაც მოხდა ვერ ეს ტრაგედია, რა სიტყვით თუ გახსოვთ ეს? როგორ არა. ძალიან ცუდა და ძალიან ცუდი იყო ეს ყველაფერი და ზოგიერთი რაღაც დაუდევრობის ბრალიც იყო. რა გაგხედველობაში? რა ვიცი, ძირითადად განფენება თბილისის ალბათ. დაგეგმარება მშენებლობების. რამდენად ერთსულოვნები ვიყავით შემდეგ ადამიანები, როდესაც უკვე მოხდა ეს ტრაგედია? ახლა ეს ყოველთვის ეგრეა, რაღაცა რომ მოხდება, მე ერთსულოვნები ხდებით და მანამდე უფრო გულგრირები ვარ შედარებით. ზოგადად, რა ვიცი, ანუ მას ამ ტრაგედიის შემდეგ რა მოვლენების განვითარდა და ანუ აი ხალხის დამოკიდებულება ზოგადად მე რასაც შევხედე და ზოგადად რა ინფორმაციაც ჰქონდა, მისაღები იყო, რა თქმა უნდა და ასეც უნდა იყოს. ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით უმიზეზოდ არაფერი არ ხდება. და მე ვფიქრობ, რომ თითოეულმა ადამიანმა, ანუ შედეგის მიზეზი საკუთარ თავში უნდა ეძებოს ყოველთვის. ეს ტრაგედია, აი ძალიან რთული დღე იყო ჩვენთვის, მაგრამ ის იყო დღე, როდესაც ვნახეთ ქართველები გაერთიანებული და ეს დადებითი მხარე შეგვიძლია დავინახოთ ამაში. მე ვერ მოვახერხე თბილისში წასვლა და ნუ ბევრი ჩემი მეგობარიც ვერ წავიდა იქ, მაგრამ აქედან მედგრად ვუჭერდით მათ მხარს და მათ გვერდით ვიყავით. ნუ თბილისში ბევრი მეგობარი მყავს, ბევრი ახლობელი, რომლებიც აქტიურად იყვნენ ჩართულნი სამაშველო პროცესში და ძალიან დიდი შეწირულობაც გაიღეს და ნუ საბოლოო ჯამში ძალიან მტკივნეულ დავინახეთ, რომ ძალა ერთობაშია და ნუ ქართველებს გვაქვს ეს მოტივი ყოველთვის, რომ დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით.
ძალიან დიდი მადლობა საზოგადოების იმ ნაწილს, ვინც დაგვთანხმდა და ჩვენ მოვისმინეთ ინტერვიუები, მათი განწყობა, ტრაგედია გაერთიანა სრულიად საქართველო, ძალა ერთობაში ეს ორი ფრაზა მინდა გამოვყო. საქართველოს ნამდვილად შეუძლია ერთსულოვნება, ქართულ ხალხს ნამდვილად შეუძლია ერთმანეთის გვერდით დგომა, ეს საქართველოა და ალბათ სიმბოლურია, რომ დღეს აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართველოლოგთა მე-15 სიმპოზიუმი ქუთაისური საუბრები გაიმართა. მე მინდა დღევანდელი გადაცემის სტუმრები წარმოგიდგინოთ სიმპოზიუმის დამფუძნებლები, მონაწილეები, ტარიელ ფუტკარაძე, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი, საერთაშორისო კონფერენციის ქუთაისური საუბრები დამფუძნებელი, როლანდ თოფჩიშვილი, პროფესორი, ქუთაისური საუბრების ერთ-ერთი პირველი მონაწილე, ქართველოლოგი, ეთნოლოგი, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართველოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი, პროფესორი ეკა დადიანი, ისტორიის დოქტორანტი, ამჟამად აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი საიდ მულიანი, ფერეიდნელი ქართველი, რევაზ შეროზია, ზუგდიდის შოთა მესხიას სახელობის უნივერსიტეტის პროფესორი, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი მაია კიკვაძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო სიმპოზიუმი გაიმართა დღეს, რას ისახავდა მიზნად. რამდენი წელია უკვე რომ იმართება, რამდენად მნიშვნელოვანია, ვინ იღებდა მონაწილეობას და გასცდა თუ არა ეს საქართველოს ფარგლებს, ბატონ დარიელ. ამის შესახებ ალბათ დღეს მოგვიწევს საუბარი და პირველ რიგში რა თქმა უნდა თქვენ როგორც დამფუძნებელს გისმენთ. მოგესალმებით, მე მინდა უთხრა მადლობა თქვენს ტელევიზიას პირველ რიგში, რომ ყოველწლიურად ეს წლებია მოყოლებული 1994 წლიდან ფაქტობრივად ყოველწლიურად აშუქებს ჩვენს აი ამ გამოერთიანებელ კონფერენციას და ვიდრე საერო საქმეს და ბუნებრივია ჩვენ თანამონაწილე ვხდებით ამ საქმეში. თანაავტორები ვართ ამ ყველაფრის. მე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ აი ხო ჩვენი ტელევიზიები ზოგადად და ეს ტელევიზიაც ეზრებულია, რომ ხშირად გააშუქოს პოლიტიკური თოქ-შოუები, პოლიტიკური ამბები. არა მხოლოდ იძულება ეს ჩვენი მოვალეობაც არის ერთგვარი. ეს ცხოვრებაც არის, ხო? რა თქმა უნდა. მაგრამ ნახეთ, ჩემი ფრაზა როგორია, არ არის ჩვენი ცხოვრება მხოლოდ პოლიტიკური არენა, პოლიტიკური თეატრი, ჩვენი ცხოვრება არის ქართული კულტურის ქრადობის პროცესი, ქართული მეობის დაცვის პროცესი, ქართული ღირსების წარმოჩენის პროცესი. რა თქმა უნდა, არის ბრძოლა ჩვენი სახელმწიფოებრივობისათვის, ჩვენი ერის იდენტობისათვის, ჩვენი ეროვნულობისათვის და აი ამ კონტექსტით მე ვფიქრობ, რომ უმთავრესია სამეცნიერო ასპარეზი, რამდენადაც მთელი მსოფლიო ამას ერქვა თუ არა სახელი ადრე არ აქვს მნიშვნელობა, იყო, არის და იქნება არა მხოლოდ ხმლებითა და ტანკებითა და ატომური ბომბებით ერთმანეთის დაშინება, არამედ მთელი მსოფლიო მაინც არის საინფორმაციო ომების მსოფლიო, და საინფორმაციო ომებით ხდება შეტევის განხორციელება, დაგეგმვა და საინფორმაციო კონტექსტში, საინფორმაციო ომის კონტექსტში უმთავრეს როლი ჰქონდა, აქვს და ექნება სამეცნიერო ველს. სამეცნიერო ველში ხდება მომზადება ამა თუ იმ ქვეყნის ოკუპაციის, ანექსიის, დამცრობის, გადიდების და ასე შემდეგ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველა ერისათვის მნიშვნელოვანია თავისი ერის შემსწავლელი მეცნიერება და საქართველოში არსებითია ქართველთა ქართულთმცოდნეობა, ანუ ქართველობები, ანუ ქართველთა ენის, ისტორიის, კულტურის, ეთნიკური მეობის, სახელმწიფოებრების ისტორიის შესწავლა სწორად მიწოდება მთელ მსოფლიოზე და სამწუხაროდ თანამედროვე მსოფლიო ისნობს ნაკლებად ადეკვატურ, ობიექტურ ქართველოლოგიურ კვლევებს, რამდენადაც ქართველობის მეცნიერება ჩაისახა ბოლო 100 წელიწადში და ბოლო 200 წელიწადში საქართველოს ტერიტორიას აკონტროლებდა სხვა სახელმწიფო, რუსეთის იმპერია. ამიტომ ძალიან ბევრი დებულება საქართველოში საკუთარ პერიოდში და მანამდეც შექმნილი ესე გასწრებული იდეოლოგია, ანუ პოლიტიკური ინტერესებით შექმნილი მეცნიერული დებულება აუცილებელია ამ დებულებების დაბალანსება, კრიტიკული ანალიზი და ეს დაისახა მიზნად 94 წელს დაფუძნებულმა კონფერენცია ქუთაისური საუბრები, რომლის სათავეში ვიყავით ჩვენ ვიცაქავად ყველანი. იმ პერიოდში აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტის რექტორი იყო ბატონი მაგალითი თოდუა, რომელმაც დაარსა ქართველობის ინსტიტუტი, დიალექტოლოგიის ინსტიტუტი
და მე მინდა ბარემ თქვა და დავაფიქსირო რომ მაინც შევა კადრები ტელევიზიით რომ მე აქ ძალიან ძიმე პერიოდი მქონდა იმ პერიოდში ცხოვრებაში კუჩის შემდეგ მე ვიყავი ფაქტობრივად დევნილი და აკადემიკოს პროფესორ მაგალითად თოდუას და პროფესორ თემა ნოთათიძის რეკომენდაციით მე მინდა ორივე გადაცვლილია და მათი ისინი ვახსენო როგორც ჩემი ძვირფასი ადამიანები ამ ორი პიროვნების ასე ვთქვათ რეკომენდაციით მე აღმოჩნდი ქუთაისში დევნილი ადამიანი კუჩისტებისგან და მაგალითად ფაქტობრივად იმ წამი როცა გამიწვია იმ წამიდანვე თვითონ გადადგა დირექტორობიდან მე დავნიშნე დირექტორად და იქიდან მოყოლებული დავიწყე ჩვენ ეს ფიქრი ქართველოლოგიის მართლების ახლებურად დაგეგმვაზე იმ პერიოდში ჩაეყარა უკვე მე-15 კონფერენცია იყო წელს ქუთაისში საუბრებს იმ პერიოდში ჩაეყარა საფუძველი ქართველურ მემკვიდრეობას დღეს ბოლოს გამოცემული 22 ტომი და ეს ძალიან დიდი შრომის შედეგია ფაქტობრივად ქუთაისი იქცა 90-იანი წლების ძალიან ბუნებრივ პერიოდში არამხოლოდ საქართველოში, მსოფლიოში ქართველოლოგიური კონფერენციების ცენტრად და მე ამის თქმა შემიძლია ხმალაღლა და არანაირად არ ვამეტებ და არანაირად არ ვაზიადებ ამას და მინდა გითხრათ რომ ეს ცენტრი ვერ შეიქმნებოდა იმ დიდი ადამიანების მონაწილეობის გარეშე რომელთა ნაწილი სამწუხაროდ ცოცხალი აღარ არის იგივე თედორ თროგაიძე იგივე ქალატონი თინეოჩაური, ალექსი ჭარაული და ძალიან ბევრი სხვა რაღაც ჩამოთვლი მე იმის გამოტებაც ვთქვი 20 კახაძე ძალიან საოცარი ადამიანი, ძალიან ბევრი ადამიანი ცოცხალდეს აღარ არის ჯონდაბადოძე საშმელი არ გავსმინო, ახლა გახსენებები არ მინდა, იმიტომ რომ რაღაც გამომრჩება უთუო და პროფილობაში აღმოჩნდები. მაგრამ ასევე იმ პერიოდში ახალგაზრდა ბიჭები და გოგონები ეს სიცოცხლები ვართ და კარბატენ რონატუჩიშვილი, ვაშეროზია და სხვები და უფრო კიდე ახალგაზრდები ეკადრებიან და დირექტორია უკვე ამ ინსტიტუტის, ასე რომ საკმაოდ საინტერესოდ განვითარდა პროცესები. მე მინდა ასე ვთქვა, რომ საიდ მულიანი ჩვენი ჩემი დოქტორატი ამჟამად და ძალიან ცნობილი ადამიანი, ის შექმნა ირანში ქართულენოვანი დედაენა და ასევე ჩემი კოლეგა, ჩემი მეგობარი ხანახან ხმურობ ხოლმე რომ ჩემი სტუდენტია თქო ხალატონი მაია კიკვაძე, ჩემი კურსელი, ჩემი მეგობარი, ასევე ჩვენი თანამდებობები ყოველთვის და ახლა ჩვენს გვერდშია. ძალიან საინტერესო საღამოა დღეს ჩვენთვის, იმიტომ რომ რაღაცა ვაჯამებთ. მე არ მინდა ვთქვა, მაგრამ მაინც ჩემთვის ჭაღარაკაცი ვარ უკვე და ასე ვთქვათ, მაშინ ისე დაახაგა და დაიწყე და ამას აქ შემოვედი და ას მიყვარს ეს შემოდგომაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო დღეს ჩვენი სტუდენტები და ფიქრობ რომ ბატონო ჩვენმა შრომამ გარკვეული შედეგი გამოიღო, ჯერ ასე დამივიდა ჩვენ, მაგრამ ზოგადად რაღაცა უკვე გვაქვს სალაპარაკო და საამაყოც. ძალიან დიდი მადლობა. ფაქტია რომ ტრადიცია გრძელდება, ბატონ როლანდ, წლების წინ საფუძველი ჩაეყარა ამ ტრადიციას და ბატონმა ტარიელმა აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, როდესაც ძალისხმევას არიშურებდა იმ პერიოდში, ის ადამიანები აღარ არიან, მაგრამ მათი სახელები და გვარები ნამდვილად არ არის დავიწყებული, იმიტომ რომ თქვენ ახართ დღეს მონაწილე და რაც მთავარია ახალგაზრდები, რომლებიც აუცილებლად გააგრძელებენ თქვენს მიერ დაწყებულ საქმიანობას. ძალიან საინტერესო სათაური აქვს ქუთაისური საუბრები. მე პირადად აღვთხოვანდი და მე მგონი არ აქვს მნიშვნელობა ეს რამდენი წლის უკან იყო ან რამდენი წლის შემდეგ იქნება. ქუთაისურ საუბრებს ალბათ ყველა მოისმენს და ყველა ჩაერთვება ქუთაისურ საუბრებში. დიდი მადლობა მოწვევისათვის. მივესალმები ტელემაყურებელს. მე ახლა მახსენდება ის პირველი შეხვედრა ბატონ ტარიელთან, როდესაც ის ისტორიის ინსტიტუტში მეწვია და თავისი პროგრამა გამაცნო. ის უკვე იყო ქუთაისის უნივერსიტეტის დიალექტოლოგიის ინსტიტუტის ხელმძღვანელი. რა თქმა უნდა, მე მაშინვე მივიღე მისი გამოწვევა, შემოთავაზა თანამშრომლობა, რადგან ეს თანამშრომლობა გულისხმობდა ქართოლოგიის დარგის სხვადასხვა მიმართულების მეცნიერებების განვითარებას, ენათმეცნიერების, ფოლკლორის, ეთნოლოგიის, ისტორიის, არქეოლოგიის და ასე შემდეგ. და არც ის პირველი სამეცნიერო სიმპოზიუმი დამავიწყდება, რომელიც ქუთაისში შედგა 1994 წელს და თითოეული ჩვენთაგანი ამ სიმპოზიუმის მონაწილე ველოდებოდით შემდეგი წლის მაისს, რომ ჩამოსულიყავით ქუთაისში.
მე მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი სკოლა. მე ეთნოლოგი გახლავართ და მე დავწმუნდი, რომ ეთნოლოგმა აუცილებლად უნდა იცოდეს ენათმეცნიერების რაღაც ბანი წარმოდგენა უნდა ჰქონდეს, თორე ისე სრულყოფილი მეცნიერად ვერ ჩამოყალიბდება და ჩემთვის სწორედ ეს სიმპოზიუმი იყო ასეთი სკოლა, სადაც გამოჩენილი ქართველი მეცნიერები უკვე ხანში შესულები მონაწილეობდნენ ამ კონფერენციაში, კითხულობდნენ მოხსენებებს, სხვა მომხსენებლებს აძლევდნენ შეკითხვებს, გამოთქვამდნენ აზრს და ეს რა თქმა უნდა გარკვეული სკოლა იყო და ჩვენ ვალდებული ვართ ამ მეცნიერებს ბატონმა ტარიელმაც აღნიშნა, რომლებიც ასევე საფუძვლად ჩამყრელი იყვნენ ჩვენთან ერთად ბატონ ტარიელთან ერთად ამ სიმპოზიუმისა, გავიხსენოთ ისინი, მართლაც ყველას ვერ ჩამოვთვლით, ამას წინათ სოციალურ ქსელშიც დაიდო სიუჟეტი იმ პირველი კონფერენციის და თითქმის დიდი ნაწილი 70% იმ კონფერენციის მაშინდელი მონაწილენი დღეს სოცხლები აღარ არიან, პატევი მივაგოთ მათ ხსოვნას, რადგანაც ისინი დიდ ეროვნული საქმის გამკეთებლები იყვნენ, ბატონ ტარიელს ედგნენ სათავეში. იმ პერიოდში საქართველოში მძიმე ვითარება იყო, ფაქტობრივად ინსტიტუტებში, სამეცნიერო ინსტიტუტებში ჩამკვდარი იყო სამეცნიერო ცხოვრება, იმ პერიოდში შუქიც არ იყო, მაგრამ ბატონი ტარიელი თავისი შემართებით ახერხებდა იმას, რომ ქუთაისში კონფერენცია ჩატარებულიყო. მან მოახერხა გუბერნიის ხელმძღვანელებთან, ბატონ თეიმურაზ შაშიაშვილთან და სხვებთან ერთად, რომ აიძულა, ასე ვთქვათ, გუბერნიის ხელმძღვანელობა, ქალაქის ხელმძღვანელობა, რომ მეცნიერთათვის გარკვეული ყურადღება დაეთმოთ და მართლაც უთმობდნენ მათ ამისათვის ძალიან დიდი მადლობა და სხვაგან თუ ექსპედიციების მოწყობა არ ხერხდებოდა, ბატონი ტარიელი იმ დროისათვის არა მარტო სამეცნიერო სიმპოზიუმ კონფერენციებს აწყობდა, არამედ ექსპედიციებსაც აგრეთვე როგორც საქართველოს სხვადასხვა ისტორიულ ეთნოგრაფიულ მხარეებში, ასევე საზღვარგარეთ თურქეთში და მე იმ ექსპედიციების მონაწილეც ვიყავი და სწორედ დღევანდელი სიმბოლურია, რომ დღევანდელი ჩვენი კონფერენცია ეძღვნებოდა ირანსა და თურქეთში ცხოვრებ ქართველთა ენასა და კულტურას და დღესაც დღევანდელ კონფერენციაზე უკვე ახალგაზრდების აქტიური მონაწილეობით ძალიან შესანიშნავი ნაშრომები იქნა წარმოდგენილი იმ ჩვენი თანამემამულეების შესახებ, რომლებიც დღეს საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრობენ. ვინც კონფერენციას ესწრებოდა, დაინახავდა თუ რაოდენ მაღალია ინტერესი ქართული საზოგადოებისა საზღვარგარეთ ცხოვრები ქართველების მიმართ და დიდი მადლობა ძველ ხელმძღვანელს ბატონ ტარიელ ფუტკარაძეს და ქალბატონ ეკას, რომელიც დღეს ხელმძღვანელობს ქართოლოგიის ცენტრს ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში. უღმესი მადლობა. ბატონი ტარიელის ხასიათიდან გამომდინარე, ნამდვილად არ გვეკვირს არც ამ სტუდიის წარმომადგენლებს, ალბათ არც საზოგადოებას და ზოგადად ტელემაყურებლებს, რომ მის საწადელს აუცილებლად მიაღწევდა, საქმისთვის ძალიან ბევრს გააკეთებდა. თქვენ აღნიშნეთ თქვით ერთი ფრაზა, რომ იმ პერიოდში საქართველოს მძიმე პერიოდი ჰქონდაო, მართლაც მძიმე პერიოდი, ძნელჟამობა საქართველოს ძალიან ხშირად აქვს ხოლმე, მაგრამ ძალიან კარგი, რომ ისეთი ადამიანების მეშვეობით, როგორც ბატონი ტარიელია და რა თქმა უნდა, როგორებიც თქვენ ახართ, საქმე მაინც კეთდება, ტრადიციებს ეყრება საფუძველი და საქმე გრძელდება, ეს არის მნიშვნელოვანი. ბატონ რევასთან გადავდივარ შეკითხვით, ბატონ რევას, ქუთაის მასპინძლობას არასოდეს არ უწუნებენ და ჩვენ ვტრაბახობთ ამ სტუმართ მასპინძლობით.
თქმით. საინტერესოა როგორი მასპინძელი იყო იმ ძნელბედობის ჟამს ქუთაისი, როდესაც პირველ სიმპოზიუმს მასპინძლობდა და როგორი მასპინძელია დღეს, როდესაც ასევე ძნელბედობის ჟამი აქვს საქართველოს, იმიტომ რომ ეს პერიოდი რატომღაც არასოდეს არ გრძელდება. ხან არის უშუქობა, ხან პოლიტიკური დაპირისპირება, ხან გარემტრები გვესევა და ასე შემდეგ, თუმცა პატარა საქართველოს ვერავინ ვერ ერევა, ეს ნამდვილად მინდა ვაღიარო. ბატონ რევას, კითხვა დაგისვით, მაგრამ როგორც მანიშნებენ, რეკლამაზე უნდა გავიდეთ, მომიტევეთ, რეკლამის შემდეგ თუ შეიძლება განვაგრძოთ საუბარი, რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში დავხვდებით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, ბატონ რევას, თქვენთან მქონდა კითხვა მასპინძლობასთან დაკავშირებით, წლების წინ როგორ უმასპინძლა სიმპოზიუმს ქუთაისმა და როგორი შეხვედრა იყო დღეს. მე გავუწევ ბატონ რევას ამბობს. დიახ. იმის გარდა რომ აი არქეოლოგები, ისტორიკოსები, ათნესნიერები, ლიტერატორები და ასე შემდეგ ვიკრიბებოდით და შევიკრიბეთ აი პირველი ჩატარდა კონფერენცია სიმპოზიუმი ძალიან წარმომადგენლობითი იყო ეს და ის რომ უამრავ რამეს ვიგებდით და ვსწავლობდით ერთმანეთისგან, ახლა მე ნათნესნიერი ვარ და არქეოლოგიაში და ისტორიაში ვთქვათ, იმდენად პროფესიულად ჩახედული არ უნდა ყოფილიყავი, ვთქვათ იმ პერიოდში. და აი მათგან უამრავ ინფორმაციას ვიღებდით. ეს ერთი მხარე იყო და ახლა მასპინძლობას რაც შეეხება, წარმოიდგინეთ ახლა 94 წელია და თბილისში მოგეხსენებათ ჩამდგარია ცხოვრება და არა მარტო თბილისში, არამედ სამეგრელოში მოგეხსენებათ გამდგომარეობა იყო. ეს ხალხი თქვათ იმ პოლიტიკაში მონაწილენი თქვათ ბატონი კარიერი და კიდევ სხვები პრაქტიკულად დემილები იყო. და აი ასეთ პერიოდებში წარმოიდგინეთ რომ ქუთაისის უნივერსიტეტიდან იგზავნება თბილისში იკაროსის ტიპის დიდი ავტობუსი, ხდებით თბილისელები ყველა ძიმერიდან უნივერსიტეტი იქნებოდა თუ აკადემიის ინსტიტუტები და წარმომადგენლები და ამ იკაროსით ჩამოვდივართ აქ შემადგენლობით. ხო, მთელი ეს შემადგენლობა. ანუ ჩვენი თითი არა, აი ისიც კი უზრუნველყო უნივერსიტეტმა და აი ტარიელის ასე ვთქვათ ძალიან დიდი აქტიურობით, რომ აი ტრანსპორტებაც კი ისიც კი უზრუნველყოფილი იყო. ნუ ახლა იქ სხვა ტექნიკურ საკითხებზე აღარ მახლა და ეს იმ პერიოდისთვის ძალიან გასაკვირი იყო. გასაკვირის გარდა ვიცით რა არის პრაქტიკულად წარმოუდგენელიც კი იყო. წარმოუდგენელიც. ხო, იმიტომ რომ გაქცეული იყო პრაქტიკულად ქვეყანა. დიახ, სამწუხაროდ. ანუ განადგურებული იყო ინფრასტრუქტურა და მთელი ესენი და სახელმწიფო ინსტიტუციები ფაქტობრივად აღარ არსებობდნენ. ხო, ერთი სიტყვით ასეთი მდგომარეობა იყო და ახლა ამ სიმპოზიუმებს გარდა იმისა, რომ აი ფართო წარმომადგენლობითი შეკრება იყო და ბევრგანეს ერთმანეთისგან ვსწავლობდით და ვიგებდით ინფორმაციას ვიღებდით, ამის გარდა ახალგაზრდების საკითხი იდგა კიდევ. ანუ პარალელურად ახალგაზრდების დაინტერესება და შემდგომ აი მომზადება სათანადო კადრების. ესეც ამ იმაში სფეროში შემოდიოდა და კიდევ ერთი ყოველი სიმპოზიუმის მერე აი მოხსენებები რაც კეთდებოდა ამ სიმპოზიუმზე მე ავტორები მუშაობდნენ ისევ აი ამ მოხსენებებზე და შემდეგ აი ქართული მემკვიდრეობა სამეცნიერო ჟურნალი რომელში იბეჭდებოდა მთელი ყველა ეს ეხლა თქვენ პირველი ტომიდან მოყოლებული გადახედოთ ნახავთ რომ იქ ძალიან ბევრი ინფორმაცია სხვადასხვა აი ფოტოგრაფისტების სხვადასხვა მიმართულებებზე ფოლკლორი იქნება ეს ეთნოგრაფია იქნება ისტორია არქეოლოგია
ეს უზარმაზარი რაოდენობის ინფორმაციებია. და ეს ძალიან დიდი საქმე იყო. ძალიან დიდი საქმე იყო მაშინაც და ახლაც დღევანდელი მდგომარეობითაც ეს ამის გამკეთებელი თქვა ორგანიზაცია ამ შემთხვევაში უნივერსიტეტის უნივერსიტეტი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. გასაგები. და ეს ქუთაისური საუბრები და მემკვიდრეობა, საქართველოს მემკვიდრეობას ეს არასოდეს არ უნდა შეწყდეს. იმიტომ რომ აი თქვა ბათუმი, ახალციხე, გორი, თბილისი, თელავი, ზუგდიდი ეს ამის შეკრება ხდება ერთ სივრცეში და აი გაზიარება, ურთიერთგაზიარება, დამუშავების საკითხების გამოტანა და რაც მთავარია ახალგაზრდა კადრებზე ზრუნვა. ასე რომ ეს ძალიან დიდი საქმეა და აქ ორი აზრი არ არსებობს იმაზე რომ ეს სიმპოზიუმი და მისი ეფექტივი ორგანო ქართული მემკვიდრეობა ეს არ უნდა შეწყდეს და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ისეთი ახალგაზრდა მოდის აი რომ აუცილებლად გაგრძელდება. დიდი მადლობა. ქართოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელი ბრძანდებით კაპიტან აეკა. ბატონმა რევაზმა აღნიშნა, რომ ეს საქმიანობა არ უნდა შეწყდეს და სიმპოზიუმი უნდა გაგრძელდეს, ახალგაზრდებმა განსაკუთრებით უნდა მიიღო მასში მონაწილეობა. თქვენი ხედვა როგორია? ახალგაზრდების დაინტერესება რამდენად დიდია? რამდენად არიან ისინი მომზადებულები და ღრმად ჩახედულები ამ საკითხებში? დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოწვევისათვის. წლევანდელი კონფერენცია ქუთაისური საუბრები უკვე მე-15-ე ჩატარდა. ანუ გარკვეულწილად ეს არის საიუბილეო ერთი მხრივ და მეორე მხრივ აქ აღინიშნა რომ პირველი კონფერენცია ჩატარდა 1994 წლის 13-14 მაისს. ანუ გავიდა 25 წელი. 25 წლის წინ ისეთი მყარი საფუძველი ჩაეყარა ამ დიდ საქმეს, რომ არ მგონია რომ მას გაგრძელება არ ქონდეს. 25 წლის განმავლობაში ჩვენ ვიმუშავეთ ცენტრის თანამშრომლებმა, ვიმუშავეთ უნივერსიტეტის ფარგლებში, ვიმუშავეთ საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა მეცნიერებთან ერთად და ამიტომ ეს კონფერენცია არის ერთობლივი, ქართულური და ერთობლივი შემოქმედება, ასე ვთქვათ და ამიტომ ჩვენ ამ უფლებაც არ გვაქვს, რომ ეს შევაჩეროთ. ნამდვილად არ გვაქვს ამის უფლება. და თან ქუთაისური საუბრები არის. ქუთაისში ჩაეყარა ამას საფუძველი და ამას გარკვეული სიმბოლური დატვირთვა უთუოდ აქვს. 25 წლიანი ისტორია ამის თქმის საშუალებას უთუოდ გვაძლევს, რომ მას კიდევ დიდი მომავალი აქვს. რა თქმა უნდა, თაობათა ცვლა უნდა იყოს. მე ახალი კურსდამთავრებული ვიყავი 1994 წელს და ჩემთვის აი ძალიან დიდი ფუფუნება იყო ბედნიერება. აი ძალიან დიდი ისეთ მეცნიერებთან შეხვედრა, რომელთა სახელი და გვარები მხოლოდ წიგნში მქონდა ამოკითხული და ამიტომ არ ვიცი, ვერ წარმომედგინა ალბათ ჩემი სტუდენტობის დროს არ იყო ეს კონფერენცია და რო დავამთავრე, მე აღმოჩნდი ქართულური დიალექტოლოგიის ცენტრში აღმოჩნდი და იქ მივიღე პირველი ნათლობა, ასე ვთქვათ, სამეცნიერო, რომ მიტყვიან და მას შემდეგ ვარ ამ საუბრების აქტიური მონაწილე, როგორც მომხსენებელი და დღეს უკვე ამ ცენტრის ხელმძღვანელი და სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის ამ ცენტრის ხელმძღვანელობა მას შემდეგ, რაც ბატონი ტარიელი იყო ამ საქმის სულის ჩამდგმელი და ის წარმატებები, რაც ქართოლოგიის ცენტრმა, მანამდე ქართულური დიალექტოლოგიის ინსტიტუტმა მიაღწია ამ დიდ საქმეში, უთუოდ წარმატებას მიაღწია, ეს არის ძალიან დიდი დამსახურება ბატონი ტარიელის, არ მიწყენს ახლა თუ კი ვიტყვი პირდაპირ ეთერში, რომ ბევრი ცენტრი შექმნილა, ბევრი ასე ვთქვათ, წამოწყება ყოფილა, მაგრამ დიდი ისტორია გაგრძელება ბევრს ყველას არ ქონია. ამიტომ საქმე ერთია რომ დააფუძნებ და მე გაგრძელება მას უთუოდ უნდა გქონდეს და ისეთი წარმატებებით, როგორიც ვთქვათ, დღემდე მოვიდა ქუთაისური საუბრები და ზოგადად ჩვენი ცენტრის საქმიანობა. ეს არის ერთი კომპონენტი, ასე ვთქვათ,
ჩვენი ცენტრისა კონფერენციის ჩატარება, სხვადასხვა აქტივობა, ასე ვთქვათ, მარტო კონფერენციის ჩატარება ხომ არ არის, არა ქართოლოგიური საქმიანობა, არის ექსპედიციები, რომელსაც წლების განმავლობაში კონფერენცია ერთგვარად შემაჯამებელია. დიახ. ექსპედიციები, რომელიც ყოველწლიურად ტარდება საქართველოს მასშტაბით და საქართველოს ისტორიულ ტერიტორიებზე, რა თქმა უნდა, ბატონი დარიელის და ჩვენი გუნდის ხელმძღვანელობით. დიახ, რა თქმა უნდა, ერთი გუნდს ხელმძღვანელობა სჭირდება, აი ურთიერთშეთანხმების გარეშე, შეთანხმებული მუშაობის გარეშე ეს ამხელა წარმატების მიღწევა შეუძლებელი არის და აგრეთვე კონფერენცია ვერ იქნება ის იმ დონისა მასშტაბური თუ ისეთი დიდი მეცნიერები როგორიც გახლავთ ბატონი როლან თოფჩიშვილი, ბატონი რევაშეროზია, ბატონი მაია კიკვაძე და ჩვენი ახალი ასე ვთქვათ წევრი ჩვენი კონფერენციებისა ბატონი საიდმულიანი და ბევრი დიდი მეცნიერი რა თქმა უნდა დიახ თემა განცელაძე და ბევრი აღარც არის ჩვენს გვერდით და ეს ისტორიას შემორჩა არა მხოლოდ აი აქ ქუთაისსაუბრებში არამედ მათი მოხსენებები დაბეჭდილია ქართულ მემკვიდრეობაში ამასაც გარკვეული დიდი ტრადიცია გააჩნია 22 ტომი ახლა რომელიც ყოველწლიურად გამოდის და საქართველოში არსებობს 22 ტომი გამოდის უწყვეტ ტომის რეჟიმში გამოდის 22 ტომი და 23 ტომს მიეძღვნება სწორედ ამ კონფერენციის მასალებს. ასე რომ დიდი წამოწყება გრძელდება ფაქტის სახეზია და ფიქრობთ რომ იქნება სულ. სანამ ქუთაისის უნივერსიტეტს აგაგწერტის სახელმწიფო უნივერსიტეტი იარსებებს, მე მგონია რომ ხელშეწყობა ყველანაირი იქნება, იმიტომ რომ ამ 25 წლის განმავლობაში რამდენიმე რექტორი გამოიცვალა, მაგრამ დამოკიდებულება ჩვენი ცენტრისადმი, ქართოლოგიური საქმიანობისადმი არ შეცვლილა და ეს მაძლევს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ოპტიმიზმის საფუძველს. სერიოზული განაცხადია ქაუტანო ეკა, თქვენ თქვით რომ სანამ ქუთაისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იარსებებს, მანამ უნდა იყოს სიმპოზიუმი ყოველწლიურად, იმიტომ რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გუნდურობა იგრძნობა, мотивация თავის დროზე გქონდათ საფუძველიც, ამიტომ ჩაეყარა და ურთიერთთანამშრომლობა დღემდე ხორციელდება. დიახ. დიახ. უნივერსიტეტი ქუთაისშია, სანამ ქუთაისი იმასებია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბატონ საიდ მობრძანებისთვის. განსაკუთრებულად გიხდით მადლობას და ალბათ გრძნობთ რატომაც. თქვენ ხართ დოქტორი, ხართ დოქტორანტი, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ თქვენ ხართ ფერეიდნელი ქართველი და წელს პირველად იღებთ როგორც სიმპოზიუმის მონაწილე, დღეს პირველად იღებთ მონაწილეობას აი ამ სიმპოზიუმში. საინტერესოა თქვენზე რა შთაბეჭდილება მოახდინა სიმპოზიუმმა იმ ადამიანებმა, ვინც ერთად შეკრული ნახეთ და იმ გაერთიანებამ, რასაც საფუძველი ჩაეყარა 25 წლის წინ. უპირველეს ყოვლისა, მინდა მივესალმო ჩემს ძვირფას იმერლებს, ქუთაისელებს. მოგეხსენებათ, ქუთაისი საუკუნეების მანძილზე იყო განათლებისა და კულტურის მთავარი კერა და ცენტრი და დღესაც ასეთ კონფერენციების სახით გრძელდება. დიახ. ასეთი კონფერენციები არა მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, არამედ სოფლიოში მცხოვრებ ქართველებს აერთიანებს, მეცნიერებს და მე პირადად ძალიან მოხარული ვარ, რომ ვესწრები ამ კონფერენციას, წეგან თქვენს ტელევიზიაში სიუჟეტი გავიდა. დიახ. ვერის ხეობაში ტრაგედია რომ მოხდა და იქ ყველამ თქვა რომ გაერთიანა ამ ტრაგედიამ ქართველი ერი. ჩვენ ისტორიის მანძილზე უამრავი ასეთი ტრაგედიები ქონია და მოდით არ დაველოდოთ ქართველები ტრაგედიებს გაერთიანებისთვის და გავასწროთ ამ ტრაგედიებს და აი ეს ასეთი კონფერენციები რომელიც სოფლიოში სხვადასხვა კუთხებში სადაც ცხოვრობენ ქართველები აერთიანებს დავაძლიეროთ ერთმანერთ ხარში ამოვდგეთ და ჩემთვის პირველი რასაც ვსწავლობ ეს არის რომ აქ საქართველოში ქართველებს ჩვენი ძმებს ჩვენი დებს არ დავავიწყდით ახსოვთ ჩვენ თავი და ჩვენთვის არის
ძალიან მნიშვნელოვანი, რაზეც 4 საუკუნე ოცნებობდით და ასე ვთქვათ ზღაპრებში და სიზმარში მარტო ხედავდით და დღეს რეალურად ახდა ჩვენი ოცნებები ვართ საქართველოს უმთავრესი კულტურის კერაში, თბილისში და ძალიან მიხარიან და მთელი გული და სულით მართლა მინდა რომ აი დაბრუნდეს ის საქართველოს აღორძინების პერიოდი, რაც ქუთაისიდან დაიწყო და ქართველები ვიფიქროთ საქართველოს გამთლიანებაზე, საქართველოს გაძლიერებაზე და საქართველოს გაბრწყინებაზე, როგორც საუკუნეების მანძილზე იყო. უღრმესი მადლობა, თქვენ თქვით, რომ ქართველებს არ დაავიწყდით. ნამდვილად თქვენ ჩვენი განუყოფელი ნაწილი ხართ და ბუნებრივია ეს დავიწყება არანაირად არ შეიძლება, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ თქვენ არ დაივიწყეთ საქართველო, თქვენ შეინარჩუნეთ ქართული ენა, თქვენ შეინარჩუნეთ ქართული გენი და დღეს ჩვენთან ერთად ხართ აბსოლუტურად გამართული ქართულით საუბრობთ, მისაბაძი ქართულით საუბრობთ. უღრმესი მადლობა თქვენ და ყველა თქვენგანს ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და ძალიან მინდა რომ ხშირად იყოთ ჩვენთან, ჩვენს გვერდით, ჩვენთან ერთად. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა თქვენ რომ მიუხედავად რომ ჩვენ 4 საუკუნე არ ვიყავით საქართველოში, ძალიან შორს ვიყავით, ასე ლამაზად შეინახეთ საქართველო. ლამაზად ვიყავ. მადლობა, მადლობა. ძალიან დიდი. ქალტონ მაია, თქვენ ბათუმიდან ბრძანდებით და ბატონმა ტარიელმა აღნიშნა, რომ თქვენ თანამონაწილე ხართ, თანამოაზრე ხართ, ასევე ერთგვარი სტუდენტიც აღმოჩნდით უცებ და როგორ და რანაირად არ ვიცი, დიახ. კი ბატონო. და ბათუმიდან ჩამობრძანდით და მიიღეთ მონაწილეობა. საინტერესოა რა დაინახეთ დღეს ახალი, იმიტომ რომ როდესაც ტრადიცია არსებობს, მას თუ რაღაც ახალი არ მიემატა, ბუნებრივია ძველდება, ტრადიცია სიძველესთან არის კავშირში, მაგრამ დღევანდელ 21 საუკუნეში თუ არა სიახლე, ახალგაზრდები სხვაგვარად არ შემოგვიერთდებიან და ეს ბუნებრივიც არის. საინტერესო ამ სიახლის შესახებ გვიამბოთ და თქვენი შტაბ-ჭრილების შესახებ. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის, მე თქვენ სტუდიაში პირველად ვარ. მადლობა თქვენ. ქუთაისი არის ჩემი საყვარელი ქალაქი. ძალიან დიდი მადლობა ჩემს ქუთაისელ კოლეგებს, რომლებთანაც სიამოვნებით ყოველთვის მოვდივარ, როცა ოდნავ ამის საშუალება მაქვს. ეხლა რაც შეეხება ქუთაისურ საუბრებს, ყოველ წელიწადს არა მაქვს ბედნიერება მივიღო მონაწილეობა, მაგრამ ქუთაისური საუბრების, ყურის მადევნებელი, თვალის მადევნებელი და ასე ვთქვათ, სისტემა ნამდვილად ვარ და ყოველდღიურად გულშემატკივარი ნამდვილად ვარ. თქვენ ბრძანეთ, რომ ძალიან საინტერესო საუბარია, თემა თვითონ თავად ქუთაისური საუბრები. სახელწოდება არის ძალიან ჩვენ დღევანდელი სიმპოზიუმის სათაურით. თურქეთში და ირანში ცხოვრებ ქართველთა ენა და კულტურა. შემიძლია ვთქვა, რომ თუ უნივერსიტეტების დონეზე ვიტყვით, საქართველოში 2 უნივერსიტეტი, ქუთაისის უნივერსიტეტი და ბათუმის უნივერსიტეტი, გახლავთ ის უნივერსიტეტები, სადაც სიღრმისეულად იკვლევენ თურქეთში მცხოვრებ ქართველთა ენას, ყოფას, კულტურას და ჩვენ გვიხარია, რომ ამას დღეს უკვე შეემატა სიახლეა, უკვე სიღრმისეულად იწყება ირანში მცხოვრებ, თუმცა ამაზეც იყო რასაკვირველია, ძალიან ბევრი ნაშრომიც, მონოგრაფია შექმნილა, მაგრამ როგორც ვთქვათ, თურქეთის ქართველობა არის შესწავლილი, აი ამ რანგში უკვე ჩადგა ირანის ქართველთა ყოფის და ენის შესწავლა. ეს ნამდვილად თითოეული ქართველისთვის ისეთი თემაა, ისეთი სფეროა, არ შეიძლება ამან გული არ აგიტოკოს, არ შეიძლება ამან სული არ შეგიშფოთოს და ბუნებრივია, რომ აქ ნათქვამი თითოეული სიტყვა, თითოეული ფრაზა, თითოეული მოხსენება ყველა სიახლეა. ჩვენთვის სიახლეა, ჩვენი სტუდენტებისთვის სიახლეა და მე დღეს აქედან რომ ჩავალ ხვალ ბათუმის უნივერსიტეტში შევალ მაგისტრატურის კურსის სტუდენტებთან, სადაც მე თვითონ კითხულობ საგანს ენას და კულტურას. ეს უკვე ჩემთვისაც სიახლეა და ჩემგან გამომდინარე ჩემი სტუდენტებისთვის, რასაც აქ მოვისმენ და ამ მემკვიდრეობის ფარგლებში შექმნილი გამოტანილი მოხსენებები ყველა ერთმანეთზე უკეთესია და სიახლის მომცემი არის. ეხლა თქვენ ბრძანეთ კიდევ რა არის სიახლეო. სიმპოზიუმის მუშაობაში სიახლე იყო დღეს კოლეგები დამეთანხმებიან ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორმა მალხა ჩოხარაძემ ამ კონფერენციის ფარგლებში ქალბატონი ეკასა და ბატონი ტარიელის ინიციატივით და თხოვნით ჩაართეს პროგრამაში ფილმის ჩვენება, რომელიც ეხებოდა
თურქეთის ქართველობას სწორედ და იქაურ ყოფას, ენას, კულტურას. ფილმის ათაური გახლავთ ამბავი 12 სამანის რეჟისორი გახლავთ თავად მალხა შოხარაძე და დამეთანხმებით უკვე ორჯერ გაიმართა სხვათა შორის ქუთაისში ამ φιλმის ჩვენება და დარბაზში მსხლომი ვერცეთი ადამიანი ამას ჩვეულებრივად ვერ შეხედავს. ესეც სიახლეა რასაკვირველია. ჩვენ დავინახეთ და სიახლეა ისიც რომ ჩვენს უნივერსიტეტში თუ უკვე თითქმის 20 წელია ბატონ დარიო თუ აღწევი მოქმედებს ქართველოლოგიის ცენტრი მუდმივ მოქმედი ექსპედიციებით რომლებიც წელიწადში ერთხელ კი არა რამდენიმეჯერ გასვლით ექსპედიციას სამეცნიერო ექსპედიციას ატარებენ თურქეთში სწავლობენ და აი მხარდაჭერა ჩვენი უნივერსიტეტების ხელმძღვანელობისა ჩვენი რექტორებისა და ეს საერთო ერთსულოვნება სწორედ იმის შედეგია რომ ეს სიმპოზიუმები უნდა გაგრძელდეს. ასე რომ მე ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ ყველას მოგახსენებთ თქვენ და ჩვენი სურვილიც ეს არის რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ჩაერთვეს ამ სამეცნიერო ხასიათის სიმპოზიუმებში. საუბრების თვითონ საუბრების თემას ამის საშუალებას ნამდვილად იძლევა. აქ არ არის განსხვავება ვინ არის მეცნიერი, ვინ არის დამწყები, ვინ არის ვთქვათ უკვე შემდგარი და ასე შემდეგ. აი ამ პროცესში რომ ჩაერთვებიან, უკვე თავადაც ძალიან ბევრ რამეს სწავლობენ და ჩვენი სურვილიც ეს არის რომ ყველა მომდევნო სიმპოზიუმი თუ კონფერენცია იყოს გაჟღენთილი ქართული ენის, ქართული კულტურის სიყვარულით და მისი ასე ვთქვათ რომ გავიტანოთ ჩვენი ენა და კულტურა არა მარტო საქართველოში იყოს, არამედ ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთაც და ყველა მიცოდეს ქართველები ის ხალხია, რომლებსაც უყვართ, რომელსაც შეუძლიათ თავიანთ ხალხს უპატრონონ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. უღრმესი მადლობა ქავტონაია, თქვენ თქვით რომ არ შეიძლება მსგავსმა შეხვედრებმა გული არ აგიტოკოს და სული არ შეგიშფოთოს. ძალიან ლამაზად თქვით, ასევე თქვენ აღნიშნეთ რომ ქუთაისი გიყვართ. ჩვენ ბათუმი გვიყვარს, გვიყვარს ზუგდიდი, გვიყვარს აბსოლუტურად ყველა ქალაქი და ერთმანეთი უნდა გვიყვარდეს, ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა იქნება ხვალ? ბატონ დარიელ, რა სამომავლო გეგმები გაქვთ და ალბათ ძალიან ბევრი სამომავლო გეგმა გაქვთ. საინტერესოა, რას გაგვიმხელთ ამ გეგმებიდან ერთგვარი რეზიუმეს სახით უკვე გადაცემის დასასრულს. თქვენი საუბრეთ, გაქვთ დრო, გისმენთ. მოკლედ, მე მინდა ვითხრათ, რომ ეს იყო ძალიან საინტერესო სიმბოლური ფაქტი. დიახ. ჩვენ საღამოს ჰქონდა, ასე ვთქვათ, საზეიმო შეხვედრას არის სუფრის, ქართული სუფრის ტრადიციული ლამაზი ქართული სუფრის კონტექსტით და მიმაჩნია, რომ ტრადიციული ქართული სუფრა არის გენიალური ფენომენი, სოფლიოში უნიკალური და ეს თუ დავიცვათ ჩვენ ქართველებმა, ეს რა რაღაც ნიჰილისტური დამოკიდებულება ტრადიციებზე, ეს არის უარსაყოფნი, რომ ტრადიციული ქართული სუფრა ძალიან მაღალი კულტურის გამოხატულება და აი ამ ტრადიციული ქართული აკადემია და ამ აკადემიაში მოხდა ერთი კარგი ფაქტი. დიახ. კონფერენციისადმი მიძღვნილი ტორტი, ოქროს საწმისით შემოსილი, ჩვენი სიმბოლო ოქროს საწმისის სხვათა შორის, ქვია კრებულს ქართველური მემკვიდრეობა, ამ ქუთაისში შექმნილი კონფერენციის იდეა არის ქართული მემკვიდრეობის მოცვა და ამ ტორტს ჰქონდა ჩვენი, ასე ვთქვათ, რა ქვია, ლოგო ოქროს საწმისი. დიახ. და ეს ტორტი სიმბოლურად დავწერილეთ სამ რექტორს. დიახ. ართაძე ნიკოლაიშვილს, იმრან ართაძეს და ახლანდელ მოქმედ რექტორს როლად ყოფალიას. ძალიან საინტერესოა. ეს არის საინტერესო, საქართველოში ახლა ნაღდა დუელი მოკლეს ესეთი უნივერსიტეტი, სამ რექტორს ერთად მეგობრულად, ერთად როჭრიან შეხვედრილებულა. აი ძალიან საინტერესო იქნებოდა ეს კადრები გვეჩვენებინა. სამი არაჩვეულებრივი პიროვნება, უნიჭიერესი ადამიანი. სამთავე, რომლებსაც ძალიან ბევრი სიმძიმე ამ სამარეთს დაიხანა შუა შეკადადიანი, დედადიან და მელეკადა მე თან ცენტრის დირექტორი და ასე გაიწვა ეს ტორტი. ანუ ეს იყო რა? უთუოდ გაგრძელება. როგორ შეიძლება რაღაცა რექტორი მოდის ამის შემდეგ ეს ტრადიცია არ გააგრძელოს. თავს მოუჭრის, თავს გაინადგურებს საბოლოო ჯამში. იდეა ვისი იყო ბატონ დარიო რომ ასე გაჭრილი იყო ტორტი ეს არის. თქვენი არა, ხომ ამ შემთხვევაში ბატონო ეკა. ჩემი იდეა იყო იმდროში მომაფიქრდა რომ სამი რექტორი ხა ის იშვიათობაა რომ იშვიათობაა. ანუ ტორტი იყო გასაჭრელი, ვის გავაჭრებინოთ და უცებ მომაფიქრდა და გავანდე ბატონ დარიოს. სამი რექტორი ერთად სამივე შეხმატკბილებული და დღემდე ურთიერთთანამშრომლობა რომ მიმდინარეობს მათ შორის. სამი რექტორის ერთად თანაც ისე გიმედა. ამას რატომ ესეთი
რატომ ეს შესაძლოა სამი რექტორი იყო ერთიანი ეს რექტორები გაძლევდნენ მაგალითად თოდუას მიერ ჩაკვეს საფუძველს რა თქმა უნდა რეალიზება ხდება ამ საქმის ჩვენს მიერ და ჩემი კოლეგების მიერ და კონფერენციის მონაწილეების მიერ მაგრამ დღეს ჩემი დადებითი განწყობის და კარგი განწყობის თავარი საფუძველი არის არა წარსული არა პირველის გახსენება არამედ ის ახალგაზრდობა რომელიც დღეს იყვნენ თანაავტორები ამ კონფერენციის და მე არ შემიძლია ისინი არ ჩამოვთვალოს საგანგებოდ, იმიტომ რომ ის ტექნიკური სამუშაოები, მე დღეს ვიხუმრე ის ძალიან მძიმე შავი სამუშაოები, ამის გათენებები, ვექტები, კოლექტურები, კონფერენციის პროგრამა, რამ რთული ეს ყველაფერი, პლუს მეორე დღეს ოქტები, ლამაზები ჩასულები, რეგისტრატურა და 1000 საქმეები და თანაც ღიმილი და თაც ინტელექტუალური აღქმები და კითხვები და რაღაც ჩართულობა ჩემი ახალგაზრდობისა, ჩვენი ახალგაზრდობისა, ჩვენი სტუდენტებისა, ეს იყო ჩვენი ბედნიერება. დღეს მე ერთამეზე ვფიქრობდი, რომ რამდენი კაცი აღარ არის. ის იყო მონაწილე პირველი, მეორე, მესამე კონფერენციების და რამდენი ახალი თაობა, ჯერ მაშინ დამადებლებიც კი არ იყვნენ ისინი. ჩვენ კონფერენციები დავიწყეთ, მაგრამ ნორმალურად ისინი დამადებლები არ იყვნენ. ათი დღეს ვის იყო, დღეს აქტუალური მოგონები და ბიჭები, მათი უმრავლესობა დაიბადა აი ამ კონფერენციების პირველი მესამე თუ მეხუთე კონფერენციების შემდეგ და მე უნდა დავასახელო ეს დოგოები ეს ბიჭები თეონა ჯარაღონია ჩვენი გამოჩენილი სტუდენტი თამარ მილორავა ფიქრია ჭანტურია თიკო მილორავა თეონა მაჭავარიანი ნინო ობოლაძე თეონა ჭირლაძე დავით შანიძე ხამის ავტორში მე აქტუალურმა ჩართლების მახსოვს ახლა ასევე რა თქმა უნდა მაიაკ კეკვაძე მართლა არა ეკადადიანი მართლა ჩემი სტუდენტი იყო ჩემში გაზელი ასე საერთოდ ანუ ჩვენ ვარ ბედნიერები რომ ახალი თაობა მოდის ძალიან კარგი თაობა ჩვენზე უკეთესი თაობა მე ვარ ბედნიერები რომ სამი რექტორი ერთად ჭირდა ავტორს და მოვალ რექტორებს ასევე გააკეთონ იმიტომ რომ ეს ქართული საქმეა ეროვნული საქმეა ღირსების საქმეა ქუთაისის წარმოჩენის საქმეა ქუთაისის საუბრებია ბოლო ხო ეს წარმოჩდება რაღაცა ეს ჩვენი უნივერსიტეტი თელის საქართველოს წარმოჩდება და რას თავარია მე მინდა რომ სოფლიოში არსებული ანტიქართული იდეოლოგიები ანტიქართული პრორუსული თეორიები რომელიც გავრცელებულია ბოლო წელიწადში ისინი დავაბალანსოთ ჩვენ და მე არ მჭირდება ქუთაისის ჩატარებული კონფერენცია არაფერში თუ ჩვენ ვერ შევთვლით იმ ნეგატიურ ვერს რომელიც არის საქართველოს და ქართველების მიმართ სოფლიოში გავრცელებული რუსული საინფორმაციო ომის შედეგად ასე რომ ეს არის ჩვენი ომი ეს არის ჩვენი სამამულო ომი ჩვენი მეცნიერება არის ჩვენი თავდაცვა ჩვენი შეტევა და ამ მხრივ რა თქმა უნდა თუ ახალგაზრდები ჩართულები არ იქნებიან ისე ამ ყველაფერს არაფერს აზრი არ აქვს ამიტომ მე ვარ ბედნიერი კაცი რომ ჩვენ ვართ ჩემი წინა თაობა ჩემი თაობა და მომდევნო თაობა ერთიანი ვართ ყველანი და პლუს სამი რექტორი ერთად ჭრის ტორტს ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენი ქუთაისური საუბრების მოსმენა. იმედს ვიტოვებთ, რომ მომავალ ალბათ თარიღი ერთი და იგივე იქნება, ხო? ისევ 13 ივნისი. მე არა, შეიძლება დროში ახლა დროში რიცხვი ვერ ვთქვა, მაგრამ არა, ხომ დაგითქვამთ თარიღი. ჩვენ პირველი 10 იყო მუდა მაისის დღეებში, 9-10-11 მაისი, მე დროთა განმავლობაში რაღაცები აგვერია, მე არ ვიცი მართალ ეს გადაცემა დამთავრდეს ისე რომ მაგრამ არ უთხრა კიდევ და კიდევ იმ პირველ რექტორატს ვიც იყო მაშინ მე ხას უსმენო ჩვენ მე მქონდა გარკვეული დაპირისპირება მაშინ ხელისუფლებასთან მაგრამ ზედმსახურდია დანიშნული იყო მაგალითად თოდუა და მაინც მან დააბალანსა ჩემი და თქვა ბატონი თემურის ურთიერთობა მე ჩვენ ვიყავით თანამოაზრეები ამ კონფერენციის კონტექსტით ასე ძალიან დიდი წარსული ჰქონდა ამ სიტუაცია ამ კონფერენციას მე არ შემიძლია გავიცნო პირველი ჩვენი მოღვაწეები ვინც იყვნენ ქუთაისის უნივერსიტეტში ხაზად ვიჭერდნენ და დღემდე გვერდში გუნდა ჩვენ ქალბატონი მანიქაცარავა გინა ფეიქრიშვილი არის ჩვენი ძალიან ბევრი ადამიანი და მე უნდა ყველას მადლობა უთხრა და უთხრა მათ რომ უთუოდ გაგრძელება ეს გზა მომავალში გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ დღეს სიმპოზიუმი დაემთხვა 13 ივნისს და მინდა ბატონი საიდის სიტყვებით დავამთავრო, მოდით არ დაველოდოთ ქართველები ტრაგედიებს, გავაძლიეროთ ერთმანეთი. გავაძლიეროთ ქართველებმა ერთმანეთი. ნამდვილად არ დაველოდოთ ტრაგედიებს. კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო 13 ივნისს გარდაცვლილთა ოჯახებს და ძალიან მინდა რომ ვნახოთ ჩვენი საქართველო გაერთიანებული
კი ბატონო, გამარჯვებული. უღრმესი მადლობა. წარმატებები, ძალიან დიდი მადლობა თქვენ თვითონსო ტელემაყურებლებო. მე გემშვიდობებით. ნახვამდის.